ხო, ელბეკეთ პრაიტი ყველა დღე გვაქვს. ელბეკეთ პრაიტი გვაქვს ილიას უნივერსიტეტში, სადაც ესე გიყვნიან ახალგაზრდობას. გახსოვთ ალბათ ღვთისმშობელი, რომელიც თავს იკლავს დახატა, ესე იგი სოდომისტმა უკლებამ და ეს ნახატი იქ იყო ჩამოკიდებული გარკვეული ხანი და სტუდენტებს იმის პროტესტი არ ჰქონდათ, რომ ეს ნახატი ჩამოხსნილიყო. თქვენ წარმოიდგინეთ რამხელა მკრეხელობა. ღვთისმშობლის წიხვეთ ქვეყანაში დაკიდე სურათი ღვთისმშობლის მაგინებელი და არც ერთ სტუდენტს არ იყო გამბედაობა, რომ აი ეს ნახატი ჩამოეგდო. და აქედან გამომდინარე დასკვნები გამოიტანეთ თქვენ. ჩვენ როდესაც ვლაპარაკობთ ახალგაზრდებზე, ჩვენ ახალგაზრდობას ვკარგავთ. ეხლა კი დედა მამა აღზრდის ბავშვს, მისცემს მას ესე იგი სამშობლო სიყვარულს, მაგრამ მერე წავა ეს ბავშვი სკოლაში, სადაც ეუნებიან, რომ ეს სოდომიზმი არის ჩვეულებრივი მოვლენა. ეს არის მოვლენა, რომელიც არის ჩვეულებრივი და შენ თუ ამას უპირისპირდები, შენ ხარ ჰომოფობი, შენ ხარ ბნელი. ამას მერე წავა უნივერსიტეტში, იგივეს ეუბნებიან. მერე ჩართავს ტელევიზორს, იგივეს ეუბნებიან. საზოგადოებაც ესეთია. თუ ის გამოთქვამს პროტესტს, ის არის გარიყული და რჩება მარტო. გესმით? იმიტომ რომ უკვე აქ ესეთი რაღაც ჩამოყალიბდა. ამიტომ ჩვენ ვკარგავთ ახალგაზრდობას, მათ ჩვენ კი ავჭირდებით. ეხლა ხშირად ლაპარაკობენ იმის შესახებ, რომ კაცო, ეხლა მე რო შენ ამას ვქადაგებ, შენ გახდები იმნაირიო? მე ვერ გავხდებ იმნაირი, იმიტომ რომ მე ჩამოყალიბებული ადამიანი ვარ. მეც და თქვენც, მაგრამ ნორჩი, ახალგაზრდა ყლორტი, რომელიც იზრდება და რომელზეც ფსიქიკაზე მოქმედებს ეს ყველაფერი, მას დაუმახინჯდება ეს ყველაფერი. თქვენ მე ადრეც მითქვია აქ და ეხლაც ვიმეორებ. ამერიკის შეერთებულ შტატებში აი ამ პროპაგანდამ გამოიღო ის შედეგი, რომ 10%-მა სქესი შეიცვალა. თქვენ წარმოიდგინეთ, აი მაგალითად ბავშვები თინეიჯერულ ასაკში და გინა ბავშვობაში, ზოგი გოგონა თავს თვლის, მაგალითად რაღაცა ფეხბურთსაც თამაშობს, ხო ხვდებით, ანუ რეალურად ისეთი არის, რომ რაღაცა გარკვეულწილად, რაღაცა სვამისწრაფებები აქვს. გარდატეხის ასაკში ისეთი არის, რომ 1000 რაღაცა უქრის ადამიანს თავში, გესმით? და ამ დროს, ესე იგი, თუ მას გაუშთა რაღაცა ესეთი ის, რომ ის მაგალითად ხალი თვლის, რომ კაცია, კაცისთვის რომ ხალია, ამას ხელს უწყობს უკვე ის, რა ქვია, გარკვეული უცხებები, რომ ესე იგი მან სქესი შეიცვალოს. და ჩვენთანაც აქითკენ მიდის ყველა ფერი. მე იცით რა არის, მინდა ერთი რამ უთხრა ხელისუფლებას. რა გახდა ის, რომ უთხრათ აი ამ დასავლეთს, რომ ის რაც თქვენ გინდათ აქ გააკეთოთ, ხო? ეს არ გამოვა. ეხლა ხშირად იქითკენ მიდის, რომ ხშირად გაიგონებთ, რომ აი ესე გამოდიან ეს ჩვენი შოუ ბიზნესის წარმომადგენლები და რაღაცა საუბრობენ, რომ აი მაგალითად თურმე ვიღაცას შეღებილი თმებით გასვლის ეშინია, მაგალითად ვიღაცას ესე იგი ჩაცმულობის ეშინია. თქვენ კაი ხალხო, თითქმის 80% ღამის კლუბებისა გეი კლუბებად არის თბილისში, ისა რა ქვია, წარმოჩენილი, ხო? რამდენი გეი კლუბია საქართველოს თბილისში, რომელიც ღიათ აცხადებენ ეს ბასიანი, ის გალერი, თავზე იმხობენ ყველაფერს. ვინმე შეუვარდა მათ იქა, რასაც უნდა იმას აკეთებენ. ისე წარმოაჩენენ სიტუაციას ეს ჩვენი ტელესექს დივები, თითქოს მართლა ვიღაცა პრობლემას უქმნიდეს. ვინმე საწოში უვარდებოდეს მათ, როგორც უნდა და რანაირადაც უნდა მოიხმარონ თავიანთი შეულის და უბრალოდ აქ იმაზეა ლაპარაკი, რომ პროპაგანდას ნუ ეწევიან ამისი, გესმით? იმიტომ რომ არ შეიძლება, ეხლა მაგალითად აგერ არის შესანიშნავი სკვერი, ეხლა რო გავიაროთ აქ ბავშვთან ერთად და ვიღაცეები მაგალითად დაკავებული იყვნენ რაღაცა უმსგავსო საქციელი, ეს ხო საშინელება იქნება.